იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციაში ლატვიის თვითმმართველობათა ასოციაციის დელეგაციასთან გაცნობითი ხასიათის შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას ვიცე-გუბერნატორი იოსებ ხახალეიშვილი და ლატვიის რამდენიმე რეგიონის წარმომადგენელი ესწრებოდა მხარეებმა. ლატვიასა და იმერეთის რეგიონში არსებულ პოლიტიკურ, კულტურულ, ეკონომიკურ სფეროებში არსებულ მდგომარეობასა და ერთობლივი პროექტების განხორციელების შესაძლებლობაზე იმსჯელეს. იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციამ ლატვიის მხრიდან მიწვევაც მიიღო. ლატვიის სხვადასხვა რეგიონების წარმომადგენლები და დღევანდელ შეხვედრაზე საუბარი იყო იმერეთსა და ლატვიის რეგიონებს შორის სამომავლო ურთიერთობაზე. ჩვენ მივიღეთ მოწვევა უახლოეს მომავალში ლატვიაში ვიზიტთან დაკავშირებით, სადაც შევეცდებით წარმოადგინოთ ჩვენი მხარე და ამავდროულად ვიმუშაოთ ერთობლივი პროექტების მომზადებაზე. ჩვენი ვიზიტის მიზანია ულამაზესი საქართველოს დათვალიერება. გავეცანით თვითმმართველობის მუშაობას, როგორც წესი, სხვადასხვა პრობლემებსა და რა ხდება თქვენს ქალაქსა და მხარეში. Инфраструктуру и бизнес-искусств.